არის და სადის. დაუბრუნდები იმას, რომ ყველაზე დიდი მოლოდინი არის დასჯა. დასჯა იმათი, ვინც ჩაიდინა ეს ყველობა. ეს პირველ ეტაპზე იქნება ის, რაც ჩააქრობს გარკვეულწილად იმ ხანძარს, რომელიც გაჩენილი არის და გაუჩნ საზოგადოებას სამართლიანობის ადგენის შეგრძნებას. თუმცა ამით არ უნდა დაუკმაყოფილდეთ. მე შეგახსენებ, რომ აქციაზე და აქციებზე მოდიოდნენ შვილმოკლული მშობლები, რომლებიც თავის ისტორიებს ყვებოდნენ და რომლებიც დღემდე წლების განმავლობაში ითხოვენ სამართლიანობის ადგენას. ისინიც არ უნდა დარჩნენ თამაშგარეთ და სისტემამ უნდა დაიწყოს გამოძიება იმ მკვლელობებისაც, რომელზეც საუბრობდნენ ერთშობლები. და აუცილებლად, როდესაც ჩვენ აი ამ პირველ საზოგადოება პირველ გამარჯვებას მოვიპოვებ და აღდგება სამართლიანობა, შემდეგ უნდა დავიწყოთ მუშაობა ჩვენს მომავალ თაობებთან, ჩვენს შვილებთან განათლებაზე და აღმზრდელობითი სამუშებნო ჩავატაროთ ჩვენ მშობლებმა. მეტი დრო უნდა დაუთმოთ ჩვენ შვილებს, იმიტომ რომ თუ არ დაიჯებიან მკვლელები, ეს იქნება სიგნალი, ეს იქნება ლიცენზია მომავალი მკვლელებისთვის, რომ მათ შეიძლება მოკლან და დარჩნენ დაუსჯელები. დიდი მადლობა ირინა და ზუკა, ძალიან მოკლედ უნდა მითხრა თქვენ 30 წამში.